მქონდა რა და მეტი 4 თვე თუ 5 თვე მქონდა ეს იარაღი. ოღონდ ის იყო ჩეხური, ჩინური საერთოდ არ მისროლია კი არა, არ მინახია. არც ვიცი რომ ეგ შემოქონდა თუ არა. იარაღი არის შეხედეთ რა. მგელი შესახედავად, წონა მაგარი ძლიერია, ანუ დიდი წონა აქვს. და ნახეთ ეხლა რა უქნიათ ჩინელებს. სამიზნე ნახე რა. აი ესეთი რაღაცნაირი სამიზნე აქვს. თეთრი საღებავი უსვია, აქაც თეთრი საღებავი უსვია. აი აქ შეხედეთ როგორ არის კარგად ჩაჭრილი, რომ ხელი პირდაპირ აი კუზივით ხო აქვს? ანუ ხელს რო კიდევთ პირდაპირ შიგა ჯდება რა აი ამაში. და აი ხელის ეს ბალიში ძალიან კომფორტულად ჯდება. ჩეხები არიან განთქმულები თავიანთი იარაღით. მეორე მსოფლიო ომის დროს ჩეხეთი რო დაიპყრო გერმანიამ ვერ მახტის იარაღის ნახევარი ჩეხურ ქარხნებში კიდდებოდა.